საქართველოს გმირები. წმინდა მოწამე თევდორე მღვდელი 17 საუკუნის დასაწყისში მოღვაწეობდა. მაშინ როცა ჩვენი ქვეყანა შემოსევებისგან დასუსტებული იყო. 1609 წლის დასაწყისში ოსმალები ახალციხიდან შემოიჭრეს საქართველოში. ამ დროს საქართველოს მეფე იყო ლურასაბ მეორე, რომელიც იმ დროს ციხირეთის ციხეში მცირე ამალით იმყოფებოდა. ოსმალებმა გაიგეს მეფე, სადაც იმყოფებოდა და გადაწყვიტეს შეეპყროთ იგი და საქართველოს დაემორჩილებინათ. მათ ქართლში შემოსასულელი გზების მცველები ამოხოცეს და მანგლის მიადგნენ. მეფესთან ორი გზა იყო მტრებს, ვერ გადაეწყვიტათ, საიდან უნდა წასულიყვნენ. ამ დროს დაინახეს მღვდელი, რომელიც ტაძარს კეტავდა. მან მოასწრო ეკლესიის განძის გადამალვა. მათ მოსთხოვეს მღვდელს, რომ მეფის სამყოფელი ეჩვენებინა, თორე აწამებდნენ. თქმა მღვდელმა სიკვდილი არ შეაღალათ. მან ლაშქარი სხვა გზით წაიყვანა. დიდი ხნის სიარულის შემდეგ გზა დაუძრო და გართულდა და კლდიდან ციოდნენ ოსმალები ცხენებიანად. მიხვდნენ მტრები, ხელფეხი გაუკოჭეს და თავი მოაკვეთეს თევდორე მღვდელს. მის ასეთმა თავდადებამ შედეგი გამოიღო. მეფე ლუარსაბმა ციხე გაამაგრა და დაამარცხა მტრები. 8 ივნისი დააწესეს თევდორე მღვდელის ხსენების დღედ.